აი ხშირად არის ხოლმე ესე რომ ადამიანი თქვა ეზიარება, ეზიარები ხო ქრისტეს და ვინ არის ქრისტე ვეუნები და დუმს. ვეუნები რო ამბობ რომ ქრისტეს ეზიარები და რო კითხვა არ უნდა დასვა რომ ვინ არის ის ვისაც ეზიარება. სიტყვა ზიარება ხო მაინც გვესმის. აი შეიძლება სინანული არ გვესმის. იმგო სინანული მეტამორფოზას, მეტანოიას, ანუ მეტამორფოზას ნიშნავს და შეიძლება ადამიანს არ ესმის, მაგრამ თანამედროვე ქართულს არ ესმის სიტყვა სინანულის მნიშვნელობა. აი არ ესმის სიტყვა სამოთხის მნიშვნელობა. მაგრამ კითხვები ხო უნდა დასვას? ხო? მაგრამ აი არის სიტყვები რომელიც მეტნაკლებად გვესმის. აი მაგალითად როცა ვეზიარები ვამბობ, ზიარება ხო გვესმის თანამედროვე ქართულსაც. რაღაცას უერთდები, ხო? ან ვიღაცას. და ვინ არის ეს? ქრისტე, და ვინ არის ქრისტე? ადამიანმა არ იცის. რა უნდა მას? ქრისტეს რა უნდა საერთოდ? ეკითხები ადამიანს. იყურებენ ადამიანს, არ იცის რა უნდა ქრისტეს, მეუბნები. აბა როგორ ეზიარები? როგორ ეზიარები? ხო, აი ეს არის.